ცოლქმარი ხო არიან ახლა რაღაცა ამბავი და წავაქმარი რა მივლინებაში როგორც იწება რა ეს სამყაროში არის როგორც წიგში წერია ეს წავა და ადრე ჩამოვა რა ორი კვირით ადრე და აი რაღაც აი გული უგზნობს რა გული უგზნობს რა აი რაღაცა ხდება რა და ხო ხარ შემოვარდება მოივლის იმას რა ქვია სახს თელსას გამოაღებს კარადას შკაფი ყველგან რა აქვს გადაიხედავს ფანჯრიდან ისა ესა არსად არავინ არ არის რა და ეს ხალი გაკვირვებული ესე ხალათში უყურებს და ეს დარბის შე აუტყდება სიცილი და მოკვდება რა ხო და საიქიოში მოხვდება იქ ვიღაც კაცი ზის რა ერთი და ხა ერთად არიან რა ერთ დროს ხო მოკვდნენ და ერთ დროს და ადიოდე ამ კაცს ახლა გამოეცნაურება რა იქ შეხვდა ჯერ არიცი სად მიიღებენ ზემოთ ქვემოთ შუაში რა იქ კაცს ეგრე იქნება რიქში რო დგეხარ ხო რაღაც და ახლა დააგვიანდა ეგ გამოძახება ამათი და ამას გამოელაპარაკა ერთს რომ რა როგორ მოხდიო აქო რა ხერიო მეო აი მან კითხა და მეო სიცილით მოკვდიო ხო ხო და მე შენ რა მოგივიდო მე ვერ გამოაღებ აცი ვარი შენი დედა შედიერი აი იცი რა საყვარელი ხე ხო ამოვიდა თემა საყვარელი რა კახურათა ვთქვი წეგან ამა აბარად თემას ამაგიგდებს მე ხო და საყვარელი ისეთი რა სტრაფი ანეკდოტი გამახსენდა რა ბებიო ბებიას როკითხება შვილიში ბებიო საყვარელი არისო და მამიკუდეს თავიო გამოაღებს კარადას და ჩოჩხი გადმოვარდა ისეთი შტერული ანეკდოტები რა ეგარ მაგრამ ზაას ახალი შეები